ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ ქართული ხალხური სიმღერის და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის რუსთავის დირექტორი, ცნობილი მომღერალი და ლოტბარი ბადრი თოიძე გარდაიცვალა. ბადრი თოიძე ანზორ ერქომაიშვილთან და მეგობრებთან ერთად ანსამბლ რუსთავის ერთ-ერთი დამაარსებელი და წლების განმავლობაში მისი სოლისტი, შემდეგ კი ანსამბლის ქორმეისტერი იყო და დიდი წვლილი შეიტანა ქართული ხალხური სიმღერის და ფოლკლორის განვითარებაში. საქართველოს სახალხო არტისტი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, ბოლო 15 წელი ანსამბლ რუსთავის დირექტორის პოსტზე მოღვაწეობდა. ბადრი თოიძეს სამშაბათ სიონის ტაძრიდან გამოასვენებენ.